ხელი ჩაქნეული მქონდა, მე ვთქვი, ხალხი გაცივდა და აი გული არა აქვთ ხალხს, თქო, თურმე არ ყოფილა ასე. გადარჩენის შანსი მქონდა 1%. იმ კეთილ ადამიანებს სულით გულით დავლოცამდი, ღმერთმა მიცეს. ბევრმა დიდი თანხები გადმორიცხა, ბევრმა თითო ლარი და ხუთი ლარი, მაგრამ ამაზე არ არის საქმე. საქმე ადამიანობაზეა. მე მადლობას ვერ გამოვთქვამ იმ სიტყვებით, რასაც თქვენ იმსახურებთ და ჩემი ჩერნოვეცის ფონდი იმსახურებს, ძალიან დამიდექეთ გვერდში და ყველასი დიდი მადლობელი ვარ, დიდი მადლიერი ვარ. ჩემო საყვარელო ხალხო, აი ასეთ დღეში ვარ ეხლა უკვეთესობისკენ და შუაგზაში ნუ მიმატოვებთ, რომ ვატყობ, რომ უკეთესობა შეიძლება და გამოსწორება შეიძლება, თანხა რო არა მაქვს. აი ეს გულს მტკენს, მაგრამ იქნება კეთილმა ხალხმა ისევ დამეხმარონ, რა ქნას ამ კეთილმა ხალხმაც ყველას უჭირს, მაგრამ თითო ლარით რო დამირიცხო, ჩემთვის დიდი შეღავათი იქნება. ვინც გამიგებს მე ვარ მისი მადლობელი. არაფერი არ მებადა სიმღერის და ლექსის გარდა, მეგობარი მე ყოველთვის გვერდით მყავდა. მე სიცოცხლე დამიჯერე თმისთვის მინდა ვიმღერო და სიყვარულში სიყვარულით. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.